1000 ლარზე თამაშობს IT ბიზნესის ექსპერტი ზურაბ მუნჯიშვილი 56 წლის ქალაქი თბილისი. ხელი უნდა ჩამოგაქვა. მოგესალმებით, როგორ ძანდებით? თავად ხომ კარგად ჩამოგაქვა. კარგად, იმიტომ რომ ორჯერ აცრილი ვარ ხო? მე სამჯერ. ფუსტერით. კი ბატონო. ნემბეს საღლი არ დაყებს. ბატონო ზურაბ, 56 წლის ძანდებით და IT ტექნოლოგიების სპეციალისტი ხარ. პრაქტიკულად ეს ნიშნავს, რომ დასაბამებთან იდეკით საქართველოსი IT ტექნოლოგიების განვითარების. საიდან ეს პროფესია? სად შეისწავლეთ, როდის? გეტყვით. ჯერ კიდევ 5 წლის რო ვიყავი, ჩემი ძირითადი სათამაშო ტერიტორია იყო სტატისტიკის დეპარტამენტის გამოთვლითი ცენტრი, სადაც მუშაობდა დედაჩემი. რას ლაპარაკობ? დიახ. დიდი მაშინ კომპიუტერები ამხელა არ იყო, რა თქმა უნდა, და 400-500 კვადრატზე. ცსუ თუ რაღაცა. ცსუ, ხო. იქ თამაშობდი. ესე რა თქვა. რა აპარატები იდგა? ესი ჩვეულებრივია, ეს მახინა უზარმაზარი. დიდი რაღაცა ფურცლებზე რო რაღაცა. კი ბატონო, აი ესეთი, აი ესე რო უნდა ჩაატრიალო ესე CD დისკები. ჩემ სკოლაში ეყარა ხოლმე პერფო კარტები და სუმა ინტერესი რა იყო. ხო, პერფო ბარათებზე კიდე პირველ კურსზე რო ვიყავი, მაშინ ვეშტავდით პროგრამის, როცა პროგრამის გაშვება გვინდოდა ბიზნესთანაც. და იქიდან უკვე ვარ და ვტრიალებ ამ ყველაფერში. იქ იყო რომ ჩვენ პირველი ვიყავით ინტელის პრემიერ პროვაიდერები. ამის მერე უკვე ინტელთან დავახლოვდი და ნუ ვიყავი ესე რომ ვთქვათ პირველი ინტელის სამომადგენელი სამხრეთ კავკასიის რეგიონში. და ჩემი სერიოზული მოწინააღმდეგეები ყავს როგორ? ხო და ისე მოხდა რომ რასაურიყო ინტელის რუკაზე დავსვით საქართველოს რუკა, რომ ღირებული არის. და საბოლოოდ აი ბავშვებს რო კომპიუტერებს შეგვქმნია. აი ის პროექტი ის იქიდან წამოვიდა უკვე ეს ყველაფერი. მერე უკვე ინტელში რომ მოვაწეოთ, მოდის მაიკროსოფტი და უხამსი წინადადება შემომთავაზა, რაზეც უარი ვერ უთხარი და უთხარი რაში მდგომარეობდა. კითხეს, რამდენი გაქვს ბატონო ზურაბ ხელფასი? მე უთხარი ამდენი. და ფურცელზე ოღონდ ეს ყველა ფორსი გამრავლეს. მე ვთქარი გუშინ. ვაიდი რაღაცი. ხო და დავიწყე მე Microsoft-ში. იქაც ვიყავი პირველი. მაშინაც მივახწია იმას, რომ დავსვი რუკაზე Microsoft-ის რუკაზე საქართველოს დროშა. დარწმუნდა ეს ამერიკელები დარწმუნდნენ, რომ აქ რაღაცის კეთებას აზრი აქვს. თან პერიოდი რა თქმა უნდა გიმართლებს, იმიტომ რომ ყველაფერი მიდის. ყველა დაინტერესებულია განვითარებით რა. და მივიღეთ ის, რომ 2008 წელს თქვენ იყავით უკვე ბატონო ჩემო მინისტრი, გახდით. როცა Microsoft-ზე გადავიყვანეთ განათლების სამინისტრო, სუ ლიცენზირებულზე მივახციეთ იმას, რომ ამნისტია გავაკეთებინეთ. არალიცენზირებულის მოძე და მე მგონი 2 დოლარის ფარგლებში იყო წრიული გადაცემა. მოკლედ, მოსწავლეებო, დიდებო და პატარებო, ვინც ახლა კომპიუტერთან შეხეთხარ და აჩაკუნებთ და ძალიან ბევრ ამას აღწევთ, როგორც ასე ვთქვათ, პირადი და სოციალური განვითარებით, ასევე მეცნიერული განვითარებით. იცნობდეთ კაც, მისი დამსახურებითაც ახლა ეს შესაძლებლობა გაქვთ. ნუ მართლა ვიცხებ თამაშს, კეთილგანწყობა ჩემი თქვენ და გარდაუვალი. ჩემი თქვენ და მე. მომიწია მუშაობა ისეთ IT გიგანტებში, როგორიც არის კორპორაცია ინტელი. და კორპორაცია Microsoft-ი. ვიყავი პირველი ადამიანი, რომელსაც უხდიდნენ ეს კომპანიები ხელფასს. შემიძლია თქვა, რომ ორივე კომპანიაში ჩემი მუშაობა იყო საკმაოდ წარმატებული და საინტერესო. მე ვარ ზურაბ მუნჯიშვილი, 56 წლის და 33 წელი ცხოვრობდი პლეხანოზე. მე დაამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კიბერნეტიკა და გამოყენებითი მათემატიკის ფაკულტეტი. მუშაობდი პროგრამისტად, მაგრამ მე როგორც ის 90-იანი წლები მოვიდა, ყველაფერი აერია. რა თქმა უნდა, ეს გადაიდო გვერდზე. არ ვიცი, ბევრი რამე მიკეთებია. ბარმენათას მუშაობდი თბილისში, რომელიც 93-ში თუ 14-ში იყო, აღარ მახსოვს. დღეს უკვე რამოდენიმე თვია დავიწყე თანამშრომლობა. ძალიან ახალგაზრდა smart ადამიანებთან. ეს არის რეალურად შოურუმი, ეს ყველა ყიდის ახალ ტელეფონებს, ყველა ყიდის მეორად ტელეფონებს, მაგრამ ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული
ახასა და მეორად, ანუ მეორად შორის შუა ესე კონცეპტუალური მოდელი. ორმოცდაექვსი წლის ადამიანი ვარ. ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა ცოდნის მარაგი მაქვს. Плюс ამას კიდე ძალიან მიყვარს შემეცნება და საქართველოს სამხრეთი ჩემი პირადი მანქანით მაქვს თავიდან ბოლომდე მოვლილი. განსაკუთრებით ის წერტილები, სადაც ტურისტები არ ხვდებიან, ხო? ეს ძველი წარმართული პერიოდი. უყურე თქვენ ამ გადაცემას, მივხვდი რომ შემიძლია პრინციპში რაღაცა მეც გამოვტყუო. ჩემთვის ესე რომ ვთქვათ მასალის ფასაზებში. დახარჯვაზე იოლი არაფერი არ არის, თანხის შონა წადაძნელი დახარჯვა იოლია. მოგებული თანხა არ ვიცი ჯერ, მოდე ხოიცით, აი ეს არ გაუშვათ ოღონდ. ვალებს გადავიხია და შენი დამელოდებია რა ეგეთ ვარიანტში. ბატონ ზურაბ, 550,000-ამდე 12 საფეხური, 3 დახმარება. კითხვის შეცვლა, მინიშნება და სტუმრის დახმარება. ვინ გადაწყვიტეთ რომ იყოს თქვენი დამხმარე? ჩემი დამხმარე არის ჩემი და. აჰა. რომელიც არის ჩემზე 11 წლით პატარა. აჰა. ეკონომიკის პროფესორი და ციფრული, ესე რომ ვთქვათ, ეკონომიკის ერთ-ერთი. მოკლედ ის ციფრულმა კაცმა ისევ ციფრები და ციფრები. ხო, ოჯახი ციცით როგორ არის? ციფრულია ოჯახი. ხო, რა. რა შეავსებთ ერთმანეთს? გეტყვით. ჯესე ბევრ შეეშინდა და არ წამოყვა პირდაპირ გეტყვით. ვისი? ჩემი? აა შენ არა, შეეშინა, რა ვიცი, მე გაფარჩაკები შეიძლება, არ ვიცი. აქ არავინ არ ფარჩაკა. არ ვიცი, რა ვიცი. ანაგებენ ან? ხო, თია იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც ყო პრობლემა არ არის, მაგრამ უგზო უყოლოდ განათლებულია ისტორიაში, წემაში, რა ქვია, იმას წერილობაში და ასე შემ ჩვენი ორივე სუსტი წერტილი არის სპორტილია. მოკლედ, ჩვენი წარმდგენი და ჩვენი მთავარი სიყვარული არის თქვენ თავისუფლების შემომტანი კაცი ხართ, თავისუფლების ერთ-ერთი სიმბოლოსი, ხო? ისე ვიგივე ქვეყნიდან სხვათა შორის. კი. კომპიუტერსაც ამერიკულს, ინტელს, IBM-ს და ყველაფერს, Apple-ს, ყველაფერ დანარჩენს ჩემი აზრით. საფუძველი ჩაუყარა აი ამან. თან Coca-Cola ახალი ჯადოსნური შეფუთვით არის. აბა დააკვირდით და თქვენთვის ნაცნობი უნდა იყოს ამის ჯადოსნურობა. რაში დგომარეო? თოვლის კაც შეხედეთ? ბარკოდით არის. QR-კოდი. QR-კოდი რომ დავანათოთ. გადაგვიყვანს ლინკზე, სადაც იქნება 4 სექცია. პირველ სექციაში არის ცნობილი ადამიანების მილოცვები, ვიდეო მილოცვები, ვისაც გაგეხარდებათ. ჩემი არ არის, ამიტომ აქედან მოგილოცავთ. წინათ წარახალწოს. პლეილისტი, ეგრეთ წოდებული, ანუ საახალწლო სიმღერების ნაკრებები. მესამე სეგმენტში შეხვდებით ძალიან საინტერესო რეცეპტებს. და ასევე იქნება მისალოდი ბარათები, თუ დაჭირდებათ ნებისმიერ ადამიანს გაუგზავნით ფრეიმები და ასე შემდეგ. როგორც ჩვენი წარმოდგენია წყალმთის, ფის ენერგია ერთ ბოთლში. ჩვენი ჭკვიანი პარტნიორია ნომერი 1 უნივერსიტეტი საქართველოში. საქართველოს უნივერსიტეტი და ის შედის ბარომეტრიქსის ბოლო კვლევებით კავკასიის 10 საუკეთესო უნივერსიტეტთა შორისაც. და ჩვენს ყველაზე აზარტულ თამაშს ყავს ყველაზე აზარტული პარტნიორი, ეს არის აჭარა ბეთი, რომელიც თქვენთვის ძალიან დიდი გამოწვევა იქნება. კი, მაგრამ მისი ერთი შეკითხვა ამ თამაშში არის და ეს შეკითხვა არის სპორტზე. პირველი შეკითხვა 500 ლარი. ამ ოპერებიდან რომელი არ დაუწერია ჯუზეპე ვერდის? ნაბუკო, ტრავიატა, კარმენი, მაკბეტი, ოტელო. ჩემი აზრით ეს არის სი, კარმენი. მინდა წერა? ბიზე. გიყვართ? ისიც როგორ გიხა, ცოცხლად არ მომისმენია. აღიარებ. არიები მომისმენია, მაგრამ ცოცხლად არა. სხვა შორის ბიზეს კარმენი პრემიერაზე სრული კრახით ჩავარდა. ეგ არ მაქს დეტალები არ. მე გეუბნებით. ჩემთვის ყველა საყვარელი არა, მაგრამ ერთ-ერთი ნამდვილად ყველა საყვარელი ოპერაა და ცე მივიღო კარმენი? კი, კი, კი. ცე კარმენი და სორია, რა თქმა უნდა, ეს სორია 500 ლარი თქვენი. 1000 ლარი შეკითხვა მეორე. რომელი პერსონაჟი ირწმუნება, რომ ყავს ტყუპისცალი ძმა სახელად აქილევსი? შერლოკ
ჰომსი, ერკულ პუარო, ჟულ მეგრე, ჯეინ მარპლი, ოგიუსტ ძუპენი. დაქს. მე მეგონა რომ ამ კაცზე ყველაფერი ვიცოდი. კაცზე რა პერსონაჟი ვიგულისხმე. თურმე არ მწოდნია. ტყუპისალი ძმათან. ბატონ ზურაბ, იმასაც მიაქციეთ ხოლმე ყურადღება, მე რას ვიტყვი, იმიტომ რომ მე ამ თამაში ტყუილად არაფერს არ. ო, ეგ კი მართალია. ну шелухомси გამორიცხულია რატოა გამორიცხული? იმიტომ რომ მაგის მას სხვა სახელი ქვია. რა? მერტო გამახსენე. აი რო ეწეროს გეტყოდით ესე ზეპი. აი სადაც თქვენ მუშაობდით იმას გააავს. რომელში? მაიკროსოფტი. აა მაიკროსოფტი. მაინკრაფტიც არა, მაიკროსოფტიც არა და მაიკროფტი კი? მაიკროფტი, ხო. ხო, ხო. ხოლია ძმა, ანუ. უარო. არ ყოფილა აქ აქილევსი. ჯუპენი ვინაა? ჯუპენი ედგარ პოს. პირველი დეტექტიური რომანის პირველი გამომძიებელი. აი ეგ არის ჩემი აქილევსი თან. ნახეთ, აქილევსი. ჯეინ მარპლი. არა, მისის მარპს არ ხავს. ოფიციალური ბიძაშვილი ხავს, კაი. ხო, ხო, მარპლი მისისაც არ არის, იმიტომ რომ არასდროს გათხოვა. ხო, მის მარპლი, ხო. ჟულ მეგრე. მეგრეს ოფიციალური ძმა არსად არ მახსოვს, რომ სამი ეწეროს. ერკულ პუარო. უაროსაც ზუსტად ესე არ მახსოვს, რომ სამი ეთქვას. ა ერთადერთი რჩება ალბათ ბოლო. ეხა მე რო ვსვამ რამე მართება. რუხი უჯრედები აჰა. და თან სახელი ნახეთ აქილევსი. ვითომ ერკულ პუაროა? მე არ ვიცი ეგ არ მითქვამს. იმასაც რუხი უჯრედები ძალიან უყვარს. აქილევსი ტყუპის ცალი, ვისი შეიძლება იყოს აი ამ ჩამონათვალიდან სახელით თუ იმსჯელებთ. დიდი ალბათობით ბრიტანელების სახელი. აქილევსი, აქილევსი, აქილევსი. ვა, შერლოკი, ერკიული, ჟიული, ჯეინი, ოგიუსტი. ჩამოყვეთ აბა სახელებს, რომელიც ღერს ბერძნულად. ვითომ ერკიულია? ჟულ მეგრე ნამდვილად არა, ბერძნულად არც ვიცი. უფრო ალბათ ერკულ პუარო ალბათ. ხო და რატო არის ერკული სახელი ბერძნული? ო, იმიტომ რომ ბრიტანელი არ არის რა. ჰერკულესია, ერკული. ერკულეს. ხო და ბი არის, სორი პასუხი. ერკიულ. ბი ერკულ პუარო. ია. IBM-ის შემომტანისგან. ბი. ხო. ერკულ პუარო. სორია, 1000 ლარი. და ხათა ფერწერული კილო ბუხარელები ნავში 1898 წელს ფიროსმანმა, გუდიაშვილმა, გაბაშვილმა, თოიძემ, ქუთათელაძემ. დიდი ალბათობით ეს იქნება უფრო გაბაშვილი. ბრათა, იმიტომ რომ გაბაშვილის კილო არის ერთ-ერთი სამარყანდის ბუხარის ის რო სამარყანდის ბაზარი. ხო, სამარყანდის. მაგრამ აქ გვაქვს ბუხარელები ნავში. აა ბუხარელები გამომდინარე იქიდან რომ გაბაშვილი ექნებოდა რახანდახან და სამარყანდის ბაზარი, ეს იმას ნიშნავს რომ მან იმოგზაურა ჩემო ბატონო დღევანდელ უზბეკეთში. მაგრამ მოდი ახლა მე რას ვიზა, ბევრი რო არ მიმარჩიეო. აი ჩემ დას ვკითხავ ზუსტად აი ამ რა შეჭirdებათ? დარწმუნებული ხართ? დარწმუნებული ცხოვრებაში? ხო, და როცა არახარ დარწმუნებული, ამ თამაში ხო ის სლოგანი რა არის? შეიძლება ყველაფერი არ იცოდე, მაგრამ ყველაფრის გამოცნობა შეიძლება. გამოცნობა, ხო, დიდი ალბათობით მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს არის გაბაშვილი, რა, იმიტომ რომ ეს არის ის ადამიანი. მოდი თარიღებით გამოვრიცხოთ ჯერ. ხო, თარიღებით პირდაპირ ვთქვათ, გუდიაშვილი არ ამგონია, ხოიძე არ ამგონია, ფიროსმანი. ქუთათელაძე ჯერ. ქუთათელაძეც არ ამგონია მაგრამ არ არის არც ერთი აჯდება. სადმე მოგზაურობა ფიროსმანის გაგიგიათ? არა, ფიროსმანს თავისი პასუხი. თუ სტუმრის დახმარება. აი ეს ერთი წუთი, მე ერთი წამით, ერთი წამით. თუ გამოვარდით, მაგრამ ცუდი იქნება. ესე თუ ვიფიქრეთ, ყველა კითხვაზე დახმარება დაგჭირდებათ. მართალი ხართ. იყოს გაბაშვილი. წაიგი გოგაბაშვილი. მოგზაურობა სამარყანდსა და ბუხარაში. ყველაზე ცნობილი სერია და ჩემი აზრით ყველაზე საუკეთესო ძალიან მაგარი ქართველი მხატვრის გიგო გაბაშვილის 1000 ლარი თქვენია. მოდიში 1500 ლარია. ეი რა მაგარია.
შეკითხვა მეოთხე. მოძრაობთ ჩვენი ჭკვიანი პარტნიორის საქართველოს უნივერსიტეტის ზონაში, თამაშდება 2000 ლარი. ფოტო შეკითხვა გვაქვს, მიტრიალდით. ნახოთ, რას გვეკითხებიან. ვის ურიკად მოიხსენიებდნენ ამერიკელები ამ სატრანსპორტო საშუალებას? გავხედოთ, ეხლა პასუხებს შევხედოთ. კონკიას, ჰერბერტ ჰუვერის, ალ კაპონეს, ჰენრი ფორდის, თეოდორ რუზველტის. აა, აი ამ ფოტოზე ეხლა აკეთხარ ეს არის ფორდი. არ ვიცი პირველი ფორდია. ორეთ ფორდი არის აქ გამოსახული რა. პირდაპირ რო თქვათ, კიდერეები წერია, station group. ხო. და რა? ანუ ფორტეა თქვენი აზრით ეს? კი. მანქანა. მანქანა. რომელიც აწყობით გადაადგილდება. აჰა. აბა ეს ორი ცხენი თუ პონი რა არის? ხო. უერი. არა მგონია, რაშუაშია. კონკია რა? რატო კონკია რაშუაშია? და 12 საათს მერე არ მუშაობდა ხოლმე იქნებ ეს მანქანა. ხო. მოდი არა, მოდი ესე რო ვთქვა. კონკია გამოვრიცხოთ მოკლედ ხა. ხო, რა. უერი. აბჭა და რა ვიგდოთ ჩეკით, რომელიც ძალიან კარგია. უერი. ლოგიკურად გაშიფრეთ ეხლა. ხო. ფორდი. აჰა. ნუ ტეა თუ ბე არ ვიცი, მაგრამ ფორდი. ხო, რომელღაცა ფორდი. ჩაბმულია ცხენებში. ნასვად იმისა, რომ ბენზინით გადაადგილდებოდეს. აბა, რას გვეუბნება ეს ფაქტი ხა? იმიტომ რომ არ აქვს ბენზინი რა. არ აქვს ბენზინი, ანუ როდის იყო ამერიკაში ბენზინის დეფიციტი და პრობლემა? როდის? 30-იან წლებში. ერთო ჩემო. დიდი დავარდნა როცა მოხდა კაცო, ყველაფერი როდის? ბლად დავარდნა არისო. დეპრესია. დიდი დეპრესიის. ვის დროს იყო დიდი დეპრესია? აი ეს არის რა, ჰუვერია რა. მივიღო? კი. იქნება ფორდია ჩაბმული არა არა ფორდი ეგ არის დიდი დეპრესია დროს არა არა ფორდი დიდი დეპრესია დიდი დეპრესია მოკლედ ამოხსენით რა არის ნახატზე ეს არის დიდი დეპრესია ნახეთ როგორი სინთეზური კითხვაა და აპლოდისმენტები ჩვენს მართლა შემდგენ პროდიუსერებს კარგად მოუ აი როგორი სინთეზური კითხვაა შეხედე ჯერ უნდა გამოიცნოთ რომ ეს ფორდია მანქანაა ხო მე რომ უნდა გამოიცნო რატოა ჩაბმული ცხენებში იმიტომ რომ არ არის საწვავი მე უნდა გამოიცნო რატომ არ არის საწვავი იმიტომ რომ ალბათ სიღარიბეა ერგლევ მე უნდა მიხვდე რატომ არის სიღარიბე და როდის ამერიკაში იმიტომ რომ დიდი დეპრესია ახლა უნდა გამოიცნოს სწორად და ფაქტობრივად უნდა იწოდე ვის დროს იყო დიდი დეპრესია ბატონი პრეზიდენტ ჰუვერის დროს იმიტომ რომ მე რუზველტმა ფლად ბატონად არ მოიხსენიებდნენ ამერიკელები ჰერბერტ ჰუვერს ამ ყველა ჰუვერს ამ ყველაფრის გამო მაგრამ სწორი პასუხია ბ ჰერბერტ ჰუვერი ოჩახ ოჩახ შეკითხვის ავტორებს და ოჩახ გამომცნობს. კი, არა, მადლობა. 2000 ლარი გაქვთ და გადავდივართ მეხუთე შეკითხვაზე. 2500 ლარი. შეკითხვა აჭარაბეთისგან. დაი ჩამოკრა უბედურების ზარმა. ჩამოკრა, კი. ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის NBA-ის რომელი კლუბის მასკოტია? მასკოტი ვიცით, ხო, რაც არის? კი, კი. ლეპრეკონი ლაკი, ორლანდო მეჯიკი, ვაშინგტონ უიზარდსი, დალას მავერიქსი, ბოსტონ სელტიქსი, საკრამენტო კინგსი. დიდი ალბათობით ეს იქნება D. რა, რატომ ბოსტონ სელტიქსი? რატომ? ეხლა გეტყვით, იმიტომ რომ ჯესეთი არის მწვანე ყველაფერი. და მეორეც ძალიან ბევრი ირლანდიელები ცხოვრობენ მან. და რა შეტაქსაცაი კიდე ირლანდიური მითოლოგიაა თავიდან ბოლომდე. შესაბამისად, დიდი ალბათობით ვის დაუჭომილიღა ალბათობით ყველაფერი მოკევით და თქვით, სპორტი ვის აინტერესებს ამ შეკითხვაში? ო, არც არავინ რაშუაში, მწვანეები იყვნენ და დი ლეპრიკონი, ირლანდია, მწვანე, ბოსტონ სელტიქსი. აი ეგ არის სამკულიანი. 2500 ლარი თქვენია და სამკულიანის ჩაგდების შემდეგ გადავდივართ 3000 ლარიან კითხვაზე, მე-6-ზე საქართველოს უნივერსიტეტისგან. მაშას. ინგლისური ანდაზის თანახმად, სუფთეს ინდისი არის საუკეთესო. მოკავშირე, ალიბი, ქონება, ბალიში, ზიტვი. ბალიში კაია, იმიტომ რომ კარგად გძინავს, როცა სუფთას ინდისი გაქვს. ეს ერთისხრივ კაია.
ლოგიკურად ჩაჯდა. ჩაჯდა კი. ზითვი. Ну, ზითვი ცოტა ისეთი თემა. Майнс ბრიტანელებიდან გამომდინარე ჯეინ ოსტინის პერიოდი, დიკენსის პერიოდი, თელი ეს აი შემოდგომის აზნაურობა როგორც არის ჩვენთან 19 საუკუნეში, იქ იყო 18-19 საუკუნე ეგეთი. Су გასათხოვარ ქალებზეა ლაპარაკი და სუ პრობლემებზე მზითვის სხვათა შორის. მზითვის პრობლემები. ხო და აი გაღლეტილი გოგოებისთვის სუფთა სინდისი იქნება ხოლმე და თავს იმშვიდებდნენ იმით რომ მათ საუკეთესო მზითვი აქვს სუფთა სინდისის სახით. Ну сачукари, ано хо, რომ იდის, მიაქვს ყველაზე დიდი საჩუქარი, კაბისი მომავალი მეუღლესთვის. თუმცა ამ რომანებში სულაც სხვა რაღაცა გვხვდება. კი, კი. სხვა მოლოდინები აქვს სასიჯოებს სუფთა სინდისის მიმართ. კი, კი, კი. აა სუფთა სინდისი არის საუკეთესო ქონება. Ну, ქონება მაინც სინდისთან არ დავაკავშირებდი მაინც რა. სუფთა სინდისი არის საუკეთესო მოკავშირე. აი მოკავშირე უფრო კიდე ლოგიკურია, იმიტომ რომ როცა სუფთა სინდისია, მაგრამ მაინც მოკავშირე, ალბათ ამ ბალიში ამ ზითვი რა, ჩემი აზრით. მოკავშირე სინდისი. არაში არის მოკავშირე საუკეთესო სუფთა სინდისი. სუფთა სინდისი საუკეთესო მოკავშირეა, როცა შენ ან მეტოკესთან ან შენ ახლობელთან გააქვს ურთიერთობა, რაღაცა თემასთან გააქვს ურთიერთობა, რაღაცა მორალურ უპირატესობას. მორალურ უპირატესობას გა. კი, კი, კი. როგორ არის მორალური უპირატესობა ინგლისურად? აუ, არ ვიცი. Moral high ground არის მორალური უპირატესობა. მოკლედ, რაზე ფიქრობთ? მოკლედ ფიქრობ ან ქონებაზე. ან მოგეთ ბალიში არა ან ბატონო ნიკა. სამი ვარიანტი გაქვთ. უპროსორი, კითხვის შეცვლა, სტუმრის დახმარება მინიშნება ან უნდა აერჩიოთ პასუხი. მოდი მინიშნება ჯობი. ყოველთვის რატომ გეშინიათ ბოლო წამს? რა, ბებერი კაცი ვარ. ესე რაც არ ახართ ბებერი, ხოლო 10 წლით ჩემზე უფროსი ხარ და 10 წლის მერე ბებრობას არ ვაპირებ ერთი. აი, ხუმრობ კაცო რა. კარგია რომ ხუმრობ. და მეორე, ისეთი მჭრელი და ბასრი გონება გაქვთ, მან დასაქს არავითარ მნიშვნელობა არ აქვს მართლა. ხომ. მაგრამ გამბედაობა გაქვთ რაღაცა ცოტა გამბედაობის ნაწილში მოხუცდი ხოლოდ. ხო, იცით რა არის ახლა ფიქრობ, რატო იცი რომ სუფთა სინდისი ყოველთვის არის ჩემთვის პირადად, ყოველთვის მე კარგად ძინავს ყოველთვის. მოკლედ პასუხებით ხარ? მოკლედ ბალიში. დე ბალიში. მე მომწონს თქვენთან თამაში. მე მომწონს თქვენთან ფარიკაობა, ფაქტიურად ეგეთი ფორმა აქვს ჩვენს ურთიერთობას ახლა. და მე მომწონს რომ თქვენ ერთ-ერთი რაც არ მომწონს, ის არის რომ გამბედაობა არ ყოფნით და სულ დახმარების იმედი მაქვს. სულ დახმარებისკენ იკაჩებით. ან ძალიან დიდი ნდობა გაგვდის? ან ძალიან გაუბედავი ხართ, ან ორივე ერთად? აა, იცით რა არის გაუბედავი? არა, ავანტიურისტი ვარ, ნიკა ბატონო, რას ვაკა? ხოდა, ავანტიურისტმა, ქალმა, მადამდე პომპადურმა, არავის არ მიმართა დახმარებისთვის, ის უტირა დედა ყველას. 3000 ლარი მეექვსე შეკითხვა გამოცნობილია. ბოლო შეკითხვა, არც ერთი დახმარება არ დაგიხარჯავთ ჩემი დიდი დაჟინებით. მეშვიდე შეკითხვა ჩვენი ჭკვიანი პარტნიორის საქართველოს უნივერსიტეტის ზონაში, მეშვიდე და ყველაზე რთული, სამაგიეროდ ყველაზე ძვირი და ასევე პირველი და გარანტირებული. აუ, ეგ მაგარია. რომელ ქვეყანაში მდებარეობს პაულუს კრიუგერის ეროვნული პარკი? ავსტრია, ავსტრალია, გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები, სამხრეთ აფრიკა. ეხლა რაღაც ისურვებს გავაკეთებ ავანტიურისტულად და ვიცი რომ მე ეს არის ბოლო სამხრეთ აფრიკაში. ხო? ხო, ეხლა რატომ? გეტყვით ამასაც. ძალიან მიყვარს დისკავერისი, ტიტლიკანები და შაშინებულების ყურება. ეგენი ვინ არიან ტიტლიკანები? აი, დისკავერის არის ძალიან მაგარი პროექტია, როცა ორ ადამიანს, ან შეიძლება ბევრსაც, უშვებენ აბსოლუტურად ჩიშველს. ეგრეთ ქვია ტიტლიკანები და შაშინებულები? აა, ესა ნეიკედ ენ ეფრეიდ. And afraid. ხო, თლა საში და შანუ მე ისე ჩემებურად კახურა, მუნჯიშვილი ვარ და კახი. კახელი ხა? კახელი ხა? მე და მეგრელი მყავს, მაგრამ მე ვაიმე. საერთოდ ჩემთან როცა ჯდები, უნდა დაიწყო ჯერო დედა მეგრელი მყავს, რომ ისე კახი. ეგ ისეა, მაინც ეს. ხო, არა, კახელებს ყველას აქვს თავისი მინუსი ეს. და კახელებს არავითარ მინუსი, კახელობა მინუსი არ აქვს. მე აფრიკაში იყო ბოლო პროექტი.
ხო? ხო და ზუსტად ამ ნაციონალურ პარკში, ეროვნულ პარკში იყო ეს ნაციონალურ პარკში იყო ეს პროექტი. და? ამიტომ რა ვიტოლი და შაშინებული ხალხი დარბოდა და პაულს კრუგერის პარკში, ეროვნულ პარკში და ეს იყო სამხრეთ აფრიკაში ლომების იმეების და იმე 1000 მცხოველების. აი ხმასაც არ დავძრავ. 5000 ლარის და პირველი გარანტირებული თანხა არის ქვენი. დიახ. ეს არის შიშველი და შაშინებული სამხრეთ აფრიკა. ეს უკვე ხუთქულიანი იყო. მაგარია. 5000 ლარი პირველი გარანტირებული თანხა. უკან მოუხედავი ზონაში მივდივართ შიშულები და შაშინებულები. ნუ ჩაცმულები და ბიუჯეტში ჩავსვით. გამბედავები. აი ა. გადავდივართ უკან მოუხედავ ზონაში. არაფერს არ კარგავთ. 5000-მდე არ მიხვალთ. 5000-ზე ჩამოვარდებით, მაგრამ კარგავთ იმას, რომ 10000-მდე ვერ მიხვალთ, იმიტომ რომ ისიც თავის მხრივ გარანტირებული თანხაა. ოღონდ დათქმით გარანტირებული. თუ 50-ს არ ითამაშებთ და სახში წაიღებთ, აი თუ 50-ი თამაშებთ და ვერ გამოიცნობთ, უცე ჩამოვარდებით. დავიწყეთ. კი ბატონო. მე რა შეკითხო 7000 ლარი. რომანში დათა თუ თაშხია. საკითხული გა? სხვა გაგეცინებათ მე რეკეთყვით როგორ ამაკე საკითხული და სად ეს არის კატასტროფა ეს მაგ საკითხული საბჭოთა არმიის რიგებში რომ მსახურობდი. ან რუსულ ენაზე ბაიკალ ამურის აღმოსავლეთ მაგისტრალს. რა ერქვა? იქას ბერე გაერქვა? დათა თუ თაშკია. დათა თუ თაშკია. და დათა თუ თაშკია რუსულად იყო ნათარგმნი და ამას კითხულობდი 8 საათიანი ზონა, ანუ დაშორები. რომელი მოგეწონა? პირველი ტომი თუ მეორე? იცი რა, ჯამში არის წინი არის ფანტასტიკური. თვითონ ეს არის პოლიტიკური ტრაქტატი და რეალურად არ ნახავთ ისე არ გამომიდის, მაგრამ ძალიან მაგარია რა. კარგით, გავიგეთ, ეხლა ნახავთ რამდენადაც. აი, მოდი, აბა, გერმანულად. რამდენად ყურადღებით წაიკითხეთ თან რუსულად. ნახოთ, რომანში დათა თუ თაშხია. რა ქვია გემს, რომლითაც დოცენტს ბათუმში არალეგალური ლიტერატურა უნდა ჩამოეტანო. ეს მეორე ტომია ცალსახად. ჩემ ფავორიტი ტომი ეს არ არის. მატილდა, ადელაიდა, ნერეიდა, ანასტასია ატლანტიდა. ი ეგრევე თავში მომდის ადელაიდა, როგორც ესე იგი აი რაღაც ეგეთი სახელი იყო. მაგ ყველა ეგეთი სახელია. არა, არა. ნუ ატლანტიდა. ნუ და ქალის სახელები თუ წავალთ, მატილდა და ადელაიდა გვაქვს. დანარჩენები ბერძნულებია. ნუ ანასტასიაც არა მგონია. როდის ხდება ეს ამბავი? ნუ მეორე ტომია ხა ნამდვილად არ მეშლება. არა, მე ერთი დიდი წიგნი მაქვს, დაგითხოვე ის. ორი ტომი, ორი ტომის განსხვავება. ნუ მნიშვნელობა რა ქვია, ეს ტომები ცალ-ცალკე, ერთი წიგნი ცალკე, მეორე წიგნი ცალკე. მეორე წიგნი არის უფრო აი ამ რაღაცა რუსეთის რევოლუციაზე და სოციალისტებზე და ციხეებზე და ასე შემდეგ. კი ბატონო. ის არის. ხო და რა ხდება 905 წელს? 905 წელს არის, ну, ესე რა ვთქვათ, სერიოზული აჯანყება რუსეთის იმპერიაში. რუსეთის იმპერიაში ვართ მოკლედ. ხო, არა, იმპერიაში. მატილდა ვინ იყო რუსეთის იმპერიაში? ხო, ჩვენ ფილმი გამოვიდა ახლა ხან ამ მატილდაზე. ო, აზი არა ვარს მაშინ, ორი მატილდა კშესინსკაა გაგიგია? არა, არ გამიგია. ბალერინა. უი, არ გამიგია. ფავორიტი? არა, არ გამიგია. ფავორიტი ახლა იმედია ხვდებით, რასაც ნიშნავს. მა, თუ ადელაიდა. ну аделаида аделаида ра вроде ай анастасия анастасия შეიძლება რქმევოდა იმიტომ რომ იმპერატორის შვილის სახელია და დიდი ალბათობის ატლანტიდა და ნერეიდა განვალ გამორიცხულია კი აი ხალებიდან ერთ-ერთი რა ანასტასია პრინცესა და ადელაიდა ადელაიდა რა არის სახელია სახელია ქალის კიდე რა არის ადელაიდა კიდე რა არის არ ვიცება რა უნდა იყოს ერთ-ერთი უზარმაზარი პორტია სად ა ადი იქა ავსტრალიაში. მადლობა. ხო, მაგრამ ავსტრალიაში. ხო, ჩვენ არ ვლაპარაკობთ ახლა რომ ეს არსებული გემია. ხო, არა, ეს ავსტრალიაში, არაფერ ავსტრალიიდან არ უნდა არანაირი არალეგალური. არსე გარმითქვამს მე. ა, სორია. მე ხო დავიციკლე რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად რუსული გემი, მაგრამ შეიძლება ეს არ იყოს რუსული გემი. ხო და ამოტიპტივ და ატლანტიდას და ნერეიდას. ხო, ადელაიდასთან ერთად უცებ მატილდაც გაქრა და ანასტასიას და ახლა და ყველა აირია და აირია ყველაფერი, ხო? მე რა? ხო და ადელაიდა, აი პირველი ხო თქვი მე ადელაიდა. კი ბატონო, თქვით. აი თვარში როგორ მახსოვს ახლა მაგას მე იმიტომ რომ ეგ ისეთი თემა იყო იქ არც აქცე ყურადღებას რო კითხულობ ახლა ის რა ამარატო თქვით ადელაიდა?
აი რაღაცა თვალით რო გახსოვს, აი როგორ გითხრა, ხო გაქვთ ეგეთი რაღაცა? ასიური მეხსიერებიდან ამოვა. ხო, აი ეგეთ ვარიანტში რა, აი რო კითხო. ავან ტურისტებს უყვართ ისე პირველი ვერსიის ყველაზე სანდოობის პრინციპია რა? ო, მეხსიერებიდან. აი ეგრე ინტუიცია მაინც ხერია და აი ეს მეხსიერება. უბრალოდ რა. სამი დახმარება გაქვთ. ხო, რა. პასუხი რო გასცეთ და ვერ უპასუხოთ, არაფერს არ კარგავთ. მაგრამ მისვასეთ, მაგრამ გასაც ვერ აგრძელებ. ხო, ამიტომ მოდი დახმარებას გამოვიყენებ, ქალბატონ თიას დახმარებას. ქალბატონა თია მიცის თუ არა ახლა ეგეთ? იმედი მაქვს რომ თქვენსავით არ ამოუვარდება იმასაც. პარტიას მერასაც ვუყურებ. თქვენსავით ავანჭურისტი არ არის და მეხსიერებიდან არ უგდებს რაღაცეებს და ასე ვთქვა ესე გაყურსული ზის? არა, გაყურსული არ ზის, მაგას მე ეგ არ მიტყვამს, იმიტომ რომ უბრალოდ მე კი ვიცი როგორ ზის, მაგრამ არ გეტყვი. აი, ნუ მეტყვი, მაშინ მაინც თიას ავირჩევ რა. ახურათ რატომ მოუქციეთ გაჭიროების ჟამს? რავი, აბა, სამშობლო. ბაჭოს მე მემართება ეგრე მეგრულად, ხო? დიახ. აა, თქვა ადელაი და გამიწლება რო არისო სწორი, იმიტომ რომ და დახმარება რო აიღოთ და პასუხი არ კონდეს ან არასწორი გითხრათ, ისიც გაგიტყნებათ ამჯერად უკვე ორივეს. მაგრამ არის კიდევ მინიშნება, არის კიდევ კითხვის შეცვლა. იყოს კითხვის შეცვლა, მაგრამ არის კიდევ გზა 10000-მდე გასავლელი. ამიტომ კითხვის შეცვლა. არის კიდევ გზა 10000-მდე გასავლელი, როცა დაგჭირდეთ შეიძლება კითხვის შეცვლა. აი, არა, იყოს ეს. ასე უცებ კითხვა რომ მოგივიდეთ ეს ადელაიდა რომ ამოგივარდათ, ისეთი ამოვარდანა რომ არ მოხდეს, სამი დიხართ მერე პატივცემულო. აი მერე. ო. მე რა გითხარით? ქერო თქვით იქ შიშლები და შეშინებულები. ხო, ხო. მე რა გითხარით? ჩაცმულებიო და გამბედავები. გამბედავებიო. პასუხი. ადელაი და. ნუ მეკითხები. პასუხი. ხო. ხო. რა ჯანდაბას იყოს ეგ ადელაი და? მე ადელაი და. მივიღო. მივიღე. წავედით. ახლა ეგეთ კეთილი კი არა ვარ მართლა. ა? მე თუ დედა ყავდათ, მეგრელი მე დედაც მეგრელი ყავდა და მამა. და მე დედა მყავს მარტო მეგრელი. და მე ორივე. ნაცსაების მეგრელები მყავს. არა მე ორივე ხა თავს მომაწოდეთ, მიღებულია ხო? ნო, აი. აი, რამდენზე ვთამაშობ? 6000-ზე რა. 7. 7-ზე ვთამაშობ. აა. ეს არის სახში. სად, სად ცხოვრობ? შანხაისთან. 5000 ლარად კი მიყავთ ბენჯერ შანხაიიდან. რა? თუ რა თქმა უნდა იმ შანხაის არ გულისხმობთ, რომელიც ჩინეთშია. აი, იქაც ჩავალს ხვათა შორის 5000 ლარად, ხვათ შორის ჩახვალთ, არა, მოდით ვნახოთ 10000 ადამიანამდე ჩახვალთ, იმიტომ რომ ეს სწორი პასუხია, ბე ადელაიდა. ვახ, მაგარია. მაგარ. 7000-იანი საფეხური გადალახული, ახლა 10 თუ მოიგეს, მერე ვნახოთ სად წახვალს. მახსოვდა ახლა ეს დეგენერატორი. აი, ეგეთი რაღაცები ყოველთვის უნდა უპასუხოთ, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ შეგხვდეთ ამოვარდეს ეგეთი რამე. აი მახსოვრეთ ჩემგან. მე ორი მეგრელი მყავს და ამიტომ. კი, მესმის. მე წერა შეკითხვა 8000 ლარი. აი ბატონო. რომელი ფილმი წარმოადგენს უინსტონ გრუმის რომანის ეკრანიზაციას? აბა ნახოთ. შინდლერის სია. ფორესტ გამპი. შეყვარებული შექსპირი. კრაფტადუმილი. კრამერის სინარმე. დაქს სამწუხაროდ პირდაპირ ვიტყვი, მე არ ვიცი ვინ არის უინსტონ გრუმი. ეს ფილმები ყველა ნანახი მაქვს. რომელი მოგწონთ? ამებში ყველაზე მაგარი მაინც ფორესტ გამპი არა. შიმდერესია ძალიან მომწონს. ფორესტ გამპი ეს არის სიკეთის და არ ვიცი, აი არის ფანტასტიკური. კრამერის წინააღმდეგ რო ვნახე, მე ვერიტანდით, იმიტომ რომ ისეთი ხო ისეთი ნატურალისტურად ითამაშა თან ეს ფილმი. მე როგორც ვთქვი, აი ყოფილ პეხანოზე ვარ დაბადებული გაზრდილი, ეს იმას ნიშნავს, რომ რაც საბჭოეთში ფილმები გამოდიოდა, ორშაბათს დილის 10 საათზე ვიჯექი ან ყოფილ აპოლოში ან ამირანში, ესე რომ ვთქვა ეს. ხო, ეს შეყვარებული შექსპირი ნახე, მაგრამ დიდაც არ ახსნა ფილმია. ხო, აი ამ ჩამონათვალში არაფერი არ ეწერა. კრაფტა დუმილი, ნუ სპეციფიური და რა თქმა უნდა, იმ ორი ადამიანის ხარჯზეა ეს. ჩემთვის ყველაზე კარგი ფილმი აქ ეგ არის. ეხლა დამწხებენ კლასიკის მოყვარულები რო კრამერის წინააღმდეგ. არა, არა, კრამერი. მე კრაფტა დუმილის ფორესტ გამპი საერთოდ არ მომწონს, მაგრამ რატო რა ძან აი არ მოგდომებია გაიქცე სადღაც ისე ჩვენში. ვაი მე ბევრჯერ ძა. აბა რატო არ მომწონს მაშინ? ხო ეს არის ყველაფერი რა პრინციპში. რატო არ მომწონს და მე ვერ გავიქეცი და ის კი? ახლა ესე ვერ გავბივართ ვერა, მაგრამ ის მას ჰინდლერის სია. ხადა
ეგ მაგარი კი მამან ძიმე ფირმი არა. აა ესე ცოტა მოტკბო. მოტკბო. ხო, ანუ არა კარგის გაგებით, არამედ ცოტა. ხო, ნუ არის რა, და უისტონ გრუმი. უტრირებულად მოტკბოა ჩემი. უისტონი, უისტონ გრუმი. აქ ორი დიდი ფილმია მხოლოდ ჩემთვის, კრავთა დუმილი და კრამერი კრამერის წინა. აა არა, მე ფორეს გამსაც დავამატებ. ფორეს გამპიცაც კი არ დაამატებდი, თქვენ ფორეს გამპით დაიწყეთ. კი, ძალიან მეყვარს ეს კინო რა. რა გიყვართ და რა არის პასუხი ეგ ხო? ეგ სხვადასხვა თემაა. რო აღმოჩნდა შეყვარებული შექსპირი ძალიან მეწყინება რა. და არ აღმოჩნდება იმდენად სუსტი ფილმია პირდაპირ გეოლები. დავრიცხე. და კრავთა დუმილი უფრო ჭკუასთან ახლოს არის, იმიტომ რომ უინსტონ გრუმი, გრუმი, გრუმი ერთო ჩემო ჰონორში. ჰორორში ვინ არის? ანუ ორში ბევრი ხალხი არა ერთი განსაკუთრებული. ნუ ის არ არის, კინგი არ არის და კინგი არ წერია, თორე ვიტყოდი რომ იყო შაინინგი და კინგიო, პირდაპირ გეტყოდი შაინინგიც მაგარი. მაგარი კი, кайეც სამსათი ვერ დავიძინე კინო რო დავთვა. მე სამი დღე. ხო. მოკლედ ეხლა ფიქრობ მე ეგეთ რაღაცას. აბა, გამომდინარე იქიდან რომ მე არ ვიცი ვისთან გრომი, მაგრამ გული მიმდის კრავთა დუმილზე, ისე რომ თქვათ. გული მიგდის შიშით? არა, ყველაზე მეტი სასწრაფო იყო კინოთეატრთან კრავთა დუმილი რო გავიდა, რო იცოდეთ თქვენთვის. და ადამიანებს გული მისდიოდათ. იმიტომ რომ ეს არის ფსიქოლოგიური ჰორორი, უმძიმესი. მოკლედ აქ პასუხი არ ვიცი. ა მეშინია შეშლის და მე მინდა რომ შევცვალო კითხვა რა. ა მოჩა ერთ წამი. ნახეთ, კითხვის შეცვლა არ არის ერთადერთი. ანუ თემასთან თუ ახლოს ხართ. თემასთან არ ვიცი. მაშინ მინიშნება შეიძლება უფრო იმუშაოს ვიდრე კითხვის შეცვლა, იმიტომ რომ კითხვის შეცვლით შეიძლება ისეთ კითხვა იყოს, რომ კიდევ უფრო შორს აგიყვანოთ. გეთახვი ბატონიკა, აღარ დავიწყე. ავეხმარე ჩვენ სტუმარს. მინიშნება. აბა. ამ ფილმის მთავარი გმირი წარმოთქვამს საკურთო ფრაზას: "ცხოვრება გავს შოკოლადის ყუთს". ა ნუ მაშინ ფორეს გამპია, ეხლა კაცი ზის და შოკოლადს ჭამს. ფორეს გამპია, მაინ ეხლა უცებ დამარტყა თავში ამ. სორი პასუხი. ფორეს გამპი. მე ფორეს გამპი და 8000 ლარიანი ბარიერი გადალახულია. 9000 ლარი, მე 10 შეკითხვა, ბოლო შეკითხვა 10000 ლარიანი თანხის წინ. უი. და ბოლოს წინა 50000 ლარიანი. უი. ხატრების ნამუშევრებს შორის. უი. ყველაზე ძვირად გაყიდული ტილოს ავტორია. დორა მაარი, ლი კრასნერი, ფრიდა კალო, ტამარა და ლემპიცკა, ჯორჯიო კი. იდეაში ფრიდა კალოა რა. ახლა აგიდეით 9000-იან კითხვას მოგიტანდით, ახლა ესე ფიქრო. დორა მაარი, რითი არის თქვენთვის ცნობილი? დორა მაარი არ ვიცი. ო, ახლა მე მოგიყვებით. აბა. დორა მაარის უამრავ გამოსახულებას ხატავდა პიკასო. თუ არ ცნები? აა, უყარდათ ერთმანეთს. აა, კი. ჩვენც გვაქვს აქ სადღაც ახლობახლო სოლოლაკში დორა მაარი კატით, თუ უკვე არ გაიტანა მისმა პატრონმა. ფანტასტიკური ნახატი, 96 მილიონ დოლარად შეძენილი. მე ვგიჟდები ამ ნახატზე, დორა მაარზე კატით, მაგრამ არა ამ ნახატის ფლობელზე. კატით თუ უკატოთ. აა, ამას გარდა დორა მაარი იყო ალბათ ყველაზე დიდი ქართველი აბსტრაქციონისტის და ზოგადად ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართველი მხატვარი ვერა ფაღავას თუ გაგიგიათ უახლოესი მეგობარი. ერთადაც კი ცხოვრობდნენ რაღაც პერიოდის განმავლობაში და თვითონაც მხატვარ დორა მაარს და ვერა ფაღავას პირველი გამოფენა ჰქონდათ, ერთობლივი გამოფენა. ვაა, ეგ არ ვიცოდი. ლი კრასნერი. აზი არ ვიცი. ფრიდა კალო. აა, ეგ არის რაც არის თავიდან ბოლომდე ლათინური ამერიკის არა მარტო მოკლედ არა მარტო მხატვარი, არამედ პოლიტიკური მოღვაწე და 1000 რა. ტამარა და ლემპიცკა. აა, რუსი ტამარა ვინ არის? ჯორჯი ოკიფი. აზია როა. ამიტომ რას აპირებთ? გამონდინარე იქიდან რომ ყველაზე ძვირად იყიდება ხოლმე ტილოები რა შემთხვევაში? ანუ იყოს ძალიან მაგარი მხატვარი, ანუ უნდა წარმოადგენდეს რაღაც კოლექციონერისთვის, ანუ კოლექციურ ღირებულებას. ძვირად იყიდება ყოველთვის მხოლოდ ძალიან მაგარი მხატვარი.
კიდე უფრო ძვირად იყიდება გარდაცვლილი ძალიან მაგარი. არა, ეგ რა თქმა უნდა. მეტი მან და არაფერი არ არის. მარი არ ამგონია რომ მაგალითად იმის გამო რომ პიკასოს მარტო ბარსელონაშიც არის მაგის მაგი და ეხლა გამახსენდა კი აქ იქ სურათი იდეა. მაგიტომ რომ ყველაზე ფრიდა კალოსთვის რომ გადაეჯოკრა ესე რომ ვთქვა ქართულად. ნაკლებად სავარაუდოა, იმიტომ რომ ფრიდა კალო მართლა ძალიან ყოველ გაპიარებული თავიდან ბოლომდე. ხო მე შეიძლება დიდათ არ მომწონდეს ის რასაც ის არის. სხვა ქალების სურათები უბრალოდ არ მინახე. რემედიოს ვარო არიცით ესეთი ესპანელი, მექსიკელი და ესპანელი ხარ. არა. მე ძალიან მიყვარს და ფრიდა კალოსაც მირჩევნია. აუ არ ვიცი, აუ რართული კითხვებია ეხლა ეს ქალი, კაცო, არ კითხაცო, რას მეუბნები? 9000-იანი შეკითხვაა. არის ეხლა. რა უნდა მომეტანა ეხლა გამრავლების ტაბულის 11-იანზე გამრავლებები თუ რა? ო, რატომაც არა. ო, იმიტომაც არ არის. ო, რატომაც არა. ის წესი რომ ერთ მეუბნად. ვიდა კალოს აქვს ერთი უდიდესი ნაკლი ამ პასუხს. ნუ არასწორი პასუხების ლოგიკაშიც უნდა ჩაჭრდეთ ხოლმე, როცა მხოლოდ კითხვას არ უყურებთ. ხალი მხატვრო. ვიდა კალო, იმდენად ზედაპირული პასუხია, რომ 9000-იან შეკითხვაზე ეს შეკითხვა ვერ მოვა. ამოვაგდეთ ეგ არა. ხო, და ეხლა იმ 4-დან არც ერთი არიცით, ამიტომ კითხვის შეცვლაც არის და სტუმრის დახმარებაც. აა. თიამნე და იცის? რა ვიცი, თიამ თუ იცის? მოდი კითხო, კითხო. Chemical brothers versus digital sisters, sister and brother. არა, არა, მოდი კითხვაში. შევცვალოთ, რას უპასუხებდით ესე მაინც? ალბათ პირველს დორა მარს. და იქნებოდა არასწორი, იმიტომ რომ ჯორჯია ოკიფია. ო, აღაშენავ. ეგეც თქვენ. ეს ვინ არის? ამერიკელი მხატვარია, ნო. არც ფრიდა კალოა მართალ გითხრათ და არც დორა მარიც კი. კითხვა შევცვალეთ, ისევ 9000 ლარზე ვთამაშობთ. კი ბატონო. საქართველოს რომელმა მეფემ თქვა უარი ტახტზე და ბერად აგიკვეცა ათანასეს სახელით? გიორგი მეორე, ალექსანდრე პირველი დიდი, დავით მეშვიდე ულუ, ბაგრატ მესამე, ვახტანგ მეოთხე. იაბათობით გიორგი მეორეა. რა ეს ეყნობა ეს ალბათობა? იმიტომ რომ თავისუფს დაუთმო რა. აა თავისუფს დაუთმო 16 წლის ბიჭს დავითს. დავით. და 9000 ენ კითხვა ამაზეა. ხო. არა, ამ მოიწეს. ვინ იყო დავით აღმაშენებლის мама? ხო. ასე გონია? არა, გონია, ჩემს. ერთი ორი სიტყვა ქართულ მაგაზია, ქართულ თქვა, ხო შეიძლება. როგორ არ შეიძლება, მაგრამ შეიძლება ზუსტად მაგაზია და ეხლა მე გამბა. დავითი მეშვიდე ულუ. არა, მგონია რომ ბერად აღკვეცილიყო, იმიტომ რომ ულუ ეს დავით მეშვიდე დიდი და ეს უკვე მაინც იქით არის გასული, რელიგია ჰქონდა შესული, არა მგონია ბერად წასული, ხო? მოდი რა ამას თიას ვკითხავ, ეს ვიცი რომ იმეცადინა ამაში 5-იანზე. თია იმეცადინეთ? თია იმეცადინეთ? არაო, მეუბნება, მაგრამ უკვე მიღებულია მაინც თუ არა. თიაკო. ჯერ ერთი მოგესალმები. მოგესალმები. ძალიან სასიამოვნოა რომ ჩაერთეთ, ძალიან სასიამოვნოა რომ უფრო სწორედ ცუდია რომ ამდენ ხანს ვერ გაგესაუბრებთ, მაგრამ კარგია თამაშის თვალსაზრისით რეზულტატის. ალბათ. რას ფიქრობთ ამ შეკითხვაზე? ისტორიულად რომ მივყვეთ ერთადერთი მეფე ხა რაც ბაგრატ მესამე კურაპალატი ანამდულად არ აღკვეცილა ბერად. არა, მოდით ესე ვთქვათ, ბერად აღკვეცა ამდე სანამ მივალთ. ტახტზე თქვა უარი. ტახტზე თქვა უარი. ესეც არის აქ. აიძულეს გიორგი მეორეს ტახტზე ეთქვა უარი. აიძულეს. აიძულეს. ენა ქეკ სიტყვა არ გვიწერია. ო. შემდგომ ვახტანგ მეექვსე. მეექვსე ოთხავს, მეოთხე ყავს. ა მეოთხე, მეოთხე ბოდიში. ვახტანგი არაფერს შუაშია. არა, მან ბერად არ გასულა. არ ყოფილა, არ აღკვეცილა. დავით ულუზე რა ლოგიკა გვაქვს? დავით ულუმ როგორც მახსოვს, ეხა სისულელე რო არ ვთქვა, ბოლომდე იბრძოლა თავისი ტახტის შესანარჩუნებლად ყველანაირი ხრიკებით. თავისი რელიგიურ გადახრებს ხალხი დავანებოთ. კბილებით გახონდა ბოლომდე. კი ბატონო, დავით მეშვიდე ულუ გამოვრიცხეთ. ბაგრატ მესამეც გამოვრიცხეთ, იმიტომ რომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი მეფე იყო საქართველოსი და არსად არ წასულა. ალექსანდრე პირველზე არ გითხავთ, სხვა ჩვენს არაფერი. აი აი ალექსანდრე პირველი არ ვიცი. აი დიდი ალბათობით ეს იქნება ალექსანდრე პირველი. არ ვიცი ნამდვილად. დიდი ალბათობით რატო? იმიტომ რომ დიდი. არა, არა, იმიტომ რომ ვახტანგ მეოთხე ვიცი რომ არ არის.
Вахтанг მეოთხე წავიდა საათხალი გაჭირებული რუსეთში და მე-6-ი აი ეს. ეი, ჩვენ აგვერია მეოთხეს და მე-6-ეში. ა მე მეოთხე და მე-6-ია. მოგლეს. თიაკო მითხარი. გიორგი მეორეზე მიმჯელა. მე გიორგი მეორეს არ ვიცი რამდენად სწორია. მე დავსვი შეკითხვა ძალიან ასე ხისტად და სორხაზოვნად. გიორგი მეორემ როგორ ტახტი დატოვა და დაუთმო დავითს? ეს სწორად არის ეს რომ აიძულეს მარა. აიძულეს. გავიგე, გავიგე. და შეკითხვა 9000-იანი. ანუ ბოლოდან მესამე არის იმაზე რომ დავით აღმაშენებლის მამამ ერქვა გიორგი მეორე, ამაზეა თქვენი აზრით, იმიტომ რომ ალბათ ყველა მაყურებელმა იცის რომ დავითს მეოთხეს გიორგი მეორემ ტახტი დაუთმო. აირჩიეთ ალექსანდრე დიდი თუ ვახტანგ მეოთხე. თიაგო, ვახტანგ მეოთხე რომელია? საუკუნე გაინტერესებს. ვის მერე იყო, ხო? და ზუსტად თუ არ ვცდები, გიორგი ბწყინვალეს ან წინამორბედიანში. ალექსანდრე პირველი დიდი, ვახტანგ მეოთხე. ალექსანდრე რომელია? ვაფშე იყო, რა? არ ვიცი, იყო. არა, როგორ არის? ოფიციალურად იყო, გე. და ტიტულიც აქვს დიდი, აგერ წერია. მოდი ესე რომ ვთქვათ, რას ვკარგავთ, ხო? არაფერს. მაინც ამას საქმეს არაფერი არ ეშველება. გადა? ამიტომ ავირჩიოთ ეგეთი რაღაცა ყველაზე ჩემთვის უცნობი. გაუგებარი ალექსანდრე დიდი. პირველი. ან ვახტანგ მეოთხე. ან არა, უკვე ვსიოთია, ერთი უნდა იყოს რა. ვсё? ო, მოჩა რა. მოჩა? ო. არა. არა, მეტყვი 5 წამის შემდეგ პასუხს და ეგრევე მივიღე. აა, დიდი ალბათობით ალექსანდრე პირველი დიდი. ბე ალექსანდრე პირველი დიდი. მთავარი ჭკვიანის შემდეგ ეპიზოდში. თვით ლიკვიდაცია გამოაცხადო? არა, არა, რატო თვით ლიკვიდაცია? ბძოლობთ ბოლომდე. პარასკევს. მთავარი არხის საღამოს ეთერში. უ, მაგარია. მაგარია, ო, რა მაგარია. ინერვიულეთ მაშინ. თუ თამაში დაიწყო. არა, უგემ ნერვიულობ. იყოს მიკა 50000.